Artist channel represent. ივესალმები ხელოვანთა არხის მაყურებელს. ამ შემდეგ რაც ხელოვანთა არხის ვიდეოების ნახვები გადაცდა 10000 ნახვას, 13000 ავიდა. ვფიქრობ რო არის რომ სიახლე შევიტანოთ ხელოვანთა არხის სიუჟეტებში, ვიდეოებში. ამიტომ ვიწყებ ახალ რუბრიკას ლეგენდარული ხელოვანები. დღევანდელი ჩვენი გადაცემის პირველი გმირი ამ სერიიდან იქნება ფრანგი მხატვარი კლოდ მონე. კლოდ გადაცემების შინაარსი ასეთი იქნება: მოკლე ბიოგრაფია, ოღონდ ინფორმატიული ინფორმაციები იქნება აღებული ინტერნეტიდან, რა თქმა უნდა, ყველაფრის შესახებ მე თქმა უნდა არ ვიცი. მოგაწოდებთ ფოტო და ზოგ შემთხვევაში ვიდეო მასალას ხელოვნების დარგიდან გამომდინარე. ვფიქრობ ვიდეოები საინტერესო იქნება მათთვის, ვისაც აინტერესებს ხელოვნება და იმ სტუდენტებისთვის, რომლებიც სწავლობენ იმ ფაკულტეტებზე, რომელიც ეხება ხელოვნებას, თეატრალური, სამხატვრო თუ ასე შემდეგ. კარგით, მოკლედ დიდი მადლობა რომ უყურებთ ხელოვანთა არხს. ვიწყებთ პირველ გადაცემას ფრანგი მხატვრით კლოდ მონეთი. მონე 1840 წლის 14 ნოემბერს პარიზში დაიბადა და იგი ოსკარის სახელით მოუნათლავთ. 1846 წელს მამამისი მთელს ოჯახთან ერთად ჰარფში გადავიდა. ოსკარი ბავშვობიდანვე კარგად ხატავდა. 17 წლის ასაკში მის კარიკატურებს ეჟენ ბუდენი თავის საკანცელარიო ნაწარმთა სავაჭრო ჯიხურში რფებდა. ბუდენმა მაშინვე შეიცნო მამავალი დიდი მხატვარი. მან მონეს პლენერის მთელი სიდიადე შეაგრძნობინა. ბუდენმა ოსკარს გააცნო გუსტავ კუბრე, ვიოვიკენდი, დობენი, რომელთა რეალისტურმა შემოქმედებამ მასზე დიდი გავლენა მოახდინა. ბუდენმა დაარწმუნა მონე, რომ ფერწერა მისი ჭეშმარიტი მოწოდება იყო. მონეც დარწმუნდა ამაში, თუმცა თავიდან მის სრულებს მშობლები ეწინააღმდეგებოდნენ. ბოლოს მონე მშობლები დაჟინებული თხოვნით დაითანხმა და მათ ის ცოტახნით პარიზში ხატრულ სამყაროსთან გასაცნობად გაუშვეს. მაგრამ პარიზმა ის დიდი ხნით დაიტოვა. პირობის დარღვევის გამო მამამისმა ფინანსური დახმარება შეუწყვიტა და მონე იძულებული გახდა მამიდის მიერ შემოთავაზებულ მცირე დახმარებას დასჯერებოდა. ახალი დამოუკიდებელი ცხოვრების აღსანიშნავად ნათრობის სახელი ოსკარი უარყო და კლოდი დაირქვა. 1860 წელს მონემ ალჟირში სამხედრო სამსახური მოიხადა. მსახურების პერიოდში ის აკეთებდა პატარა ჩანახატებს. ხოლო სამხედრო სამსახურის მოხდისთანავე ის იწყებს პლენერზე ბუდენის წრის მხატვრებთან ერთად მუშაობას. 1862 წელს ბუდენის სარეკომენდაციო წერილის წყალობით მონე სუისის აკადემიაში მოეწყო. იქ მან გაიცნო კამილ პესარო და პოლ სეზანი. პესარო და მონე დაუკავშირდნენ მხატვართა და მწერალთა თავშეყრის ადგილებს. სისტემატურად დადიოდნენ ლურში, სამხატვრო გალერეაში. 1866 წელს სალონში მონე წარადგინა პორტრეტი ქალი მწვანეში, იქივე კამილა, სადაც მონეს მომავალი მეუღლე კამილა დონისე იყო გამოსახული. ეს სურათი სალონმა მიიღო და მისი სახელი ცნობილი გახდა. ამის შემდეგ მისმა ცდებმა კიდევ უფრო გაბედული ხასიათი მიიღო. მან შექმნა ექსპერიმენტალური ხასიათის სერიები, ანუ ერთი და იმავე მოტივებზე უამრავი ფერწერული ვარიაციები. საფრანგეთ-პრუსიის ომის დროს 1870-1871 წლებში მონე ცხოვრობდა ლონდონში. აქ მან გაიცნო სურათებით მოვაჭრე და დიდი ავტორიტეტი ხელოვნებაში პოლ დურან რიუდი. მან გადაწყვიტა რამდენიმე ფრანგი ფერწერის ნიმუშებით დაინტერესებინა ლონდონელები. ამას წარმატება არ მოჰყოლია პირიქით. ტილომ, რომელზეც ტემზის და პარლამენტის შენობა იყო აღბეჭდილი და მონეს ეკუთვნოდა, აღშფოთება გამოიწვია. ისინი ამტკიცებდნენ, რომ ცა და ნისლი მეწამორ ვარდისფერი არ არსებობს და სწორედ ეს კრიტიკოსები დარჩნენ სახდად, როდესაც გამოფენის შემდეგ ნისლის და ცაც ზუსტად ისეთივე მეწამორ ვარდისფერი იყო, როგორიც მონეს სურათებზე. ამის შემდეგ მონეს ლონდონური ნისლის შემქმნელიც კი უწოდეს. პარიზში დაბრუნების შემდეგ მონე დაუმეგობრდა ედუარდ მანეს. მონეს ძალიან უყვარდა გებუას კაფე, რომელსაც მონეს აკადემიასაც უწოდებდნენ. 1874 წლის 15 აპრილს ცნობილ გამოფენაზე მონე იმპრესიონიზმის სახელით მონათრულ ახალი მოძრაობის თავკაცად აღიარეს. ისე ნამუშევრებს ის 60-ში დაბეჭდილება და ასევე სელ ლაზარეს სადგური.
ამ სადგურების მთელი სერია და მონტეგრეის ქუჩა. რაც უფრო მკვეთრად ვინდებოდა მისი ნოვატორული თვისებები, მით უფრო გარკვეულად მიემართებოდა მისი გზა ოფიციალური სალონიდან განკიცხულთა სალონისკენ. სალონმა უარყო მონეს მიერ შექმნილი ტილო ქალები ბაღში. ამ პერიოდში მონეს სურათები თითქმის არ იღედებოდა. სიდოქჯერის გამო მხატვარი მიდის იქ, სადაც იულია ცხოვრება, არჟანში 1873-1878 წლებში, ვეტეიში 1879-1881 წლებში და შემდეგ პუაში 1882 წელს. ამ პერიოდში მძიმედ დაავადდა მისი ცოლი კამილა. სიდოქჯერის გამო მოუხდათ მეორე შვილიც. დანარჩენ შვილებზე ზრუნვა ხელში აიღო ალისა გოშოდენ, რომელიც სახლშიც ჰქონდა დაგერებული ბინა მონეს. შემდგომში ალისა მონემ ცოლად შეირთო. 1883 წლიდან მონე ცხოვრობს ჟივერში. მიუხედავად გაჭირვებისა, რომლის გამოც მან თვითმკვლელობაც კი სცადა, ისე მეგობრების დახმარებით ის მაინც ახერხებს მოგზაურობა საფრანგეთში და საზღვარგარეთაც, ნიდერლანდები, ნორვეგია, ინგლისი, ვენეცია. 1880-იანი წლების ბოლოს მონეს სურათმა კვლავ მიუპყრეს საზოგადოებისა და კრიტიკოსების ყურადღება. აღიარება მხატვარს მოუტანა ეკონომიკური უზრუნველყოფა. ის აშენებს სახლს და სახელოსნოს ჟივერში და ასევე შესანიშნავ ბაღს ხელოვნური გუბურებით. ამ პერიოდში მონე ქმნის პეიზაჟების მთელ სერიას, სადაც ამუშავებს სინათლის ეფექტებს. 1880 წელს ის ქმნის სერიებს თავის ზვინები, რუანის ტაძრის ხედები. მან 14 დეკორატიული პანი შექმნა, რომელიც მიუძღვნა თავის გუბურებს. მზის მაღმერთებელი მონეს სიცოცხლის ვიწრულს კატარაქტა დაემართა და თითქმის ვერ ხედავდა. დიდი დაჟინებული თხოვნის შემდეგ ის დაითანხმეს, რომ ოპერაცია გაეკეთებინათ. მონეს ფუნჯი არ გაუგდია ხელიდან არც მძიმე მოხუცებულობაში. მისთვის სიცოცხლე არ არსებობდა შრომის გარეშე. 1926 წლის 6 დეკემბერს 86 წლის კლოდ ოსკარ მონე გარდაიცვალა. იგი დაკრძალეს ჟივერში.